GMG Squad. მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებთ ჩვენ ახალ რუბრიკას, ეს არის გადაურჩი საშიშ გოლემის მეორე ნაწილი. დიახ, მეორე ნაწილი, რადგან პირველი ნაწილი მაგრად მოგეწონათ. პირველ ნაწილს ავიდა 400 რაღაცა ნახვა და 14 ლაიკი, 5 კომენტარი. What the fuck? Ой, what the fuck? One, what the fuck? ჯიგრები ხართ ყველანი, ძალიან დიდი მადლობა და იმედია ესე გავაგრძელებთ რა. გამომწერების მომიმატა 153 გამომწერი ბეჭაუ! და ეკრანი თუ შეცვლილი მოგეჩვენებათ, ჩემმა მეგობრებმა რაღაცა დამიყენა და ვეღარ ვასწორებ. ვიცდები რომ შევასწორო მერე. კაი, გავაგრძელოთ ახლა ჩვენი ახალი რუბრიკა. გამარჯობა გოლემო. ახლა რა გავაკეთო? ახლა რა გააკეთო და ჩატი გამოგვაფუში, ამომიტანება ტერიალები. Oh shit. ისევ ეს კაცი ამაზე გვამუშავებს, ანუ რა ტყუილ უბრალოდ, კარგი რა. და რაში სჭირდება ეს მატერიალები მეტ? ერთი უნდა გავაკეთო რაღაცები, უნდა გავარკვიო დღეს. რაღაცა უნდა უეჭვილი უნდა გავარკვიო რაღაცები, რა ხდება? უეჭვილი უნდა გავარკვიო ხო და დაწერით კომენტარებში ან სახლიდან, საერთო თუ რაც არის, როგორ გავიქცე. იქიდან რომ გადავხდე ძალიან დიდი ადგილია, ახ. ძალიან დიდი ადგილია. და რა ვქნა? დამშია. ეს მოდი ერთხელ კარტოფილი შევჭამ. ეგ არის. ეგა. ამას რა შიშს? არ გაზრდილა ეს. არც ეს არ გაზრდილა. ეს არც ეს არ გაზრდილა. კარგი დავრგოთ უკან. კარგი. გავარკვიოთ აი იმ ჩესჩირადებს და გავრისკოთ. ჩუმად. ღმერთო ჩემო! ის რა ვიპოვე, ღმერთო ჩემო, ღმერთო ჩემო! ეს რა ვიპოვე, ბიჭო! აუ არა, აქ არ იდება? ეს სად წავიღო აბა? მოიცა, კიბეები რაში დამჭირდება აბა? და კიბეები რაში დამჭირდება? საშინელებაა რა. ე შენ მეგობარო. საიდან? ხო, გისმენ? იმშესტი ნახე. დიახ. და რა პრობლემაა? უკაცრავად. აუ, რატო არ გცემს ხმას? და რა პრობლემაა? ეს ჩესტი. ისეთი ნიუტიდებს რო დაინახოს, რომ არაფერი არ დევს, ჩაუტყეს და გაყრის. მე თო რასულელი ვარ. ღმერთო, რასულელი ვარ. ამას რა უყო? აუ. საშინელებაა. ამას რა უყო? კაი, მოდი დავიძინოთ დღეს აი ეს. აი ეს ათენდა. ჰეი, თქვენ პატიმრებო, დღეიდან ჩაცმელი გექნებათ. აი ამ ჯერს ჩიდევთ და მოდის. კარგია. ერთი სტაკი. ძალიან კარგი. ეს ერთი სტაკი ჩემია? კარგი, მადლობა. ეხლა რამენაირად უნდა გავიქცე ამ სახლიდან. თუ რატო ეძახი ამას კიდე სახლს? აი ჭამოთ. აი ესე რა კარგია. აი აქედან როგორ გავიქცე, მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში როგორ გავიქცე. აი აქ ვერდებ, აი ამას აქ ვერდებ და როგორ ერთი წამი. ეს რომ აქ დავდო. არა, ისიც აღარ იდება, აბა სადი. მოიცადე. კარგი, მე მგონი მივხვდით სადაც დევს. მე მგონი, მაგრამ იმ სახლში რა ჯანდაბა მინდა. შენ ბიჭი, წადი და მომიტანე მატერიალები. კარგი სამუშაოზეც კარგია ეხლა რომ შეგვიშვა ჩვენთვის, რადგან ეხლა გვჭირდება ზუსტად გეგმა თუ როგორ გავიქცეთ აქედან. ახ, და ერთი ვილიჯერი უნდა წავიყვანო, თორე ძალიან სდოები არიან. ამ ადამიანის ხელში არიან გამოკეტილები. საინტერესოა მეგობრებო, საინტერესოა. ძალიან საინტერესოა. რა ვქნა? ესენი არც ერთი არ გაზრდილა ჯერ. იქითა ჩესჩი ჩავალაგო მეც. კარგი. დასვენება მაქვს, ახლა შესვენება მაქვს, როგორც ვიცი და ღამით ვეჭველი, აი აქ უნდა მოვიდე. აი აქ უნდა მოვიდე. და ეს გასაღები მეგობრებო, ვეჭველი ამის არის აბარა. ბოდიში. ვეჭველი ამისაა მეგობრებო და გავაღებთ და მაგრამ შიგნით შიგნით ჩესტები დევს, ბიჭო, ეხა რა იდება ნეტა იქ? ამის გასაღები ნეტა ეხლა იქ იდება, მაგრამ არა მგონია ამის გასაღები იყოს იქ რაღაც თეთრი კიდევ რაღაც მაგრამ ჩესტები, აუ რა უნდა ვქნა, მოკლედ მეგობრებო, ძალიან მაგარი ეპიზოდი, გელით შემდეგი ეპიზოდი და ამიტომ დალაიქეთ ეს ვიდეო, რომ შემდეგი ეპიზოდი მალე გამოვიდეს. ძალიან მაგარი, გაქცევა ჯერ არ გვექნება, მაგრამ უმაგრესი ეპიზოდები გველის და 4 ეპიზოდში სავარაუდოდ ეს რუბრიკა დასრულდება, მაგრამ თქვენ თუ მოითხოვთ კომენტარებში, რომ გაგრძელდეს, აუცილებლად გაგრძელდება ეს რუბრიკა და მინიმუმ 10 სერიანი მინიმუმ მაინც იქნება რა. კარგი. შენ ბიჭი, ახლა გააგე, წადი და ვენახე თუ ფერმა თუ რა ჯანდაბაც გვიეკაროჩე რა. მაგის სახელი იმენოვი და ვიმახსოვრე. კაროჩე გამიკეთე საქმე. კარგი. მოიცადე ისინი სადღაც აი აქ უნდა დავდო. ვერ შეამჩნიეს. აი ესე. გავუკეთოთ ახლა, მაგრამ ერთი ცალი რომ აკლია ეხლა რა უყუა მას. ეს რომ მე შევჭამე, საინტერესოა. ძალიან გაბრაზდება. ჯანდაბა. საინტერესოა. სად არის ნეტა ეხლა? იქით არის? დაბლა ჩემ მეგონი, აი იქ არის, ჯერ არ უნახია ის. წამოის ეს გავაკეთოთ ახლა. აი მე მგონი ერთი უკვე გაიზარდა აქედან მხარეს. არა, ესეც არ გაზრდილა. უაზროდ არ გვევლინებს თუ რაცა აღებინებს ახლა ამბობს. ერთი წამი, იქ ერთი რატო აკლია? მე დაინახა ეხლა რა ვქნა? რა მომიმიზეზო? ბიჭი, პანიკაში რატო ხარ? შენ გაკეთე ხო ეგ? შენ შეჭამე ხო? არა, არ ვიცი, ალბათ ვიღაცამ გააფუჭა? შეიძლება ვიღაცამ გააფუჭა და მიწაში ჩავარდა, ჩაინერგა, არ ვიცი. მე რატომ მაბრალებ? ანერვიულებული ხარ. გაწეთილდი უკვე. არა, არაფერი არ არის მეგობარო თუ თუ ვინც ხარ? თუ მეორეც დააკლდება, შავ დღეს დაგეღრე იცოდე. საიდან მილაპარაკება არ ვიცი. არა მეგობარო, არ ვიცი, შეიძლება კიდევ ვიღაცამ დაადგას, ან მე დავადგა და ჩაინერგოს ისევ. ეს ჩანერგილია, დამიჯერე რა, აი ეს ჩანერგილია, აი თეთრი ჩანს, მეტყობა კიდევაც, ვაიმე. მეგობრებო. დღეს ეს ძალიან საინტერესო რუბრიკა არის, სერია და ისიც ძალიან საინტერესო იქნება. ჩადი და მოიტანე რაღაცეები. კაი, ამიერიდან უკვე გვაწყობს აქ ჩასვლა. და რაღაცეების ამოტანა, რადგან გეგმას აქ შევიმუშავებთ მარტივად, ხო? და მოდი დავიწყოთ ახლა გეგმის შემუშავება. მოდი აქ ვიყოთ, რომ არ დავიხოს მაინც. მოკლედ, ამით დავიწყოთ. ეს გასაღები, აი ეს გასაღები ზუსტად ლეველი, ხო, გასაღები. უეჭველი არის იმ სახლის გასაღები. უეჭველი ვიცი და ღამით აუცილებლად უნდა ვნახო. ეს კიდე რა ჯანდაბაა? ვინმე ამიხსნის? აი რა ჯანდაბაა ვინმე ამიხსნის? რაში დამჭირდება საერთოდ? ანუ რაში უნდა დამჭირდეს ვერ ხვდები. რაში უნდა დამჭირდეს ნეტა? ვითომ რო გავიქცევი, მერე შეიძლება დამჭირდეს. ისე არ არის გამორიცხული ვარიანტი, შეიძლება მერე დამჭირდეს. კარგია. მოკლედ ჩუმად გაქცევას უეჭველი ვერ მოვახერხებ. რაღაც უნდა მოვიმოქმედო. მაგრამ დღეს იმედია მოვასწრებ გაქცევას და იმ სახლში ნეტა იქ რა არის, აი გამაგებინა იქ რა არის. და გამაგებინა აი იქ რა არის რა. და როდის დაღამდება კიდე რომ მე მგონი ზე ჩადის და მალე დაღამდება. კაი, ესენი დავდოთ ახლა იქ. ძალიან კარგი. ისე ცოტა მევაკრებო, მეც დავიღალე ამდენი მუშაობით. ძალიან ცუდი პირობებია. რამე წესიერი მაინც, ვაიმე კი გამოვახუჩე. რამე წესიერი მაინც იყოს. რაღაცას გავაკეთებდით. პულს მაინც შოუობთ. ვერაფერს ვერ შოუობთ. ხე არ მაქვს. ამით დავიწყოთ, რომ ხე არ მაქვს და რომ მექნებოდა კიდე crafting tables მაინც დავიკრაფტავდი და გადავძრებოდი აქით მერე. ხო რა, აქ გადავძრებოდი. კიბე, მაგრამ კიბე რომ იდებოდეს აი ამ ბლოკზე, იქიდან მაინც ვერ გადავხვდები, წყალი დამჭირდება მეგობრებო. ხო და აი რა უნდა გავაკეთო ნეტა? აი ვერანაირად, აი აქედან ვერანაირად გადავხვდები, აი ძალიან მაღალია და ძალიან მეშინია. ეხლა აქედან ამაზე ხვდები, რომ იქნებ რაღაც არ მოვიტეხო, აი აქ რო ჩავხტე და აქედან აქ რო გადმოხტე და წყალი მაინც დამჭირდება და წყალი არ ვიცი, იქ თუ იდო მაშინ, მაგრამ იქ თუ იდო რაში დამჭირდება ისე და წყალი მაინც ბლოკს ვერდებ აქ. საინტერესო, აი მეგობრებო, დაღამდა უკვე და უკვე შეგვიძლია შესვლა. ესით უნდა ეძინოს, რანაირად ძინოს კიდე იმასაც. აი ესე, აი ესე, აი ესე, აი ესე. ო, მეგობრებო, კარგი, ეს დავათვალიეროთ. ეს დავათვალიეროთ. არა, არაფერი არ დევს. ეი, გადი გთხოვ, გთხოვ. შენ გადი გთხოვ. რატო შემოხვედი აქ? ეხლა რომ დაგინახოს. შენ რატო გვიძავს? შენ არ უნდა გეძინოს? არა, მე შემოსაო მაგ ეხლა. ვერ თუ შემოვა? კარგი. აი აქ რო ჩავიდე. შენ ვინა ჩემ სახლში ვნახო რა. ვიღაცა იყო. არა, ვინ არა. კაი, გავივლება რა. კარი როდის დავკეტე ნეტა? კიდე გავაღე. ალბათ კაი. კაი, ალბათ. რომ მეძინა აღარ მახსოვს, კაი. შენ რატო გვეძავს? არა, უბრალოდ წყალი მინდოდა. წყალი არ გვაქვს ისე? წადი და ბერმიდან დალე, ბერმის წყალი. მოიცა, მე გადავები? ტიპილი ხარ. წყალი საიდან უნდა გქონდეს? ხო გიხადავები? ნუ რა ვიცი. კაი, ეს მოტეხოთ მაინც რო შეიმჩნიოს. ესე. ძალიან კარგი, აქ დავიდოთ თავის ადგილას, უნდა დავიძინოთ, ახლა მაგრად მეძინება. აი ეს. ოფ, გათენდა კაცო. კაი. მოკლედ, მეგობრებო, აქ დავასრულებთ ჩვენ რუბრიკას, ეს იყო მეორე ნაწილი ამ რუბრიკის და შემდეგი ნაწილი იქნება ძალიან მაგარი, მოკლედ, ექშენი იქნება. და ხო. შეიძლება შემდეგ ეპიზოდში მოვახერხო გაქცევა. იმედია მოვახერხებ გაქცევას. საერთოდ სამუდამოდ დავაღწევ ამ ადამიანისგან თავს. ძალიან რთული იქნება და გამიჭირდება. მაგრამ ბოლო ნაწილს, მეოთხე ნაწილს, წესით მეოთხე ნაწილში დასრულდება ყველაფერი. ან არა. არ ვიცი, მეოთხე ნაწილამდე შეიძლება გაგვეწელოს უფრო. აი, წესით გაგვეწელება, კი. გაგვეწელება მოკლედ. და კიდე ბოლო ნაწილს მოკლედ, რომელიც იქნება ბოლო, თუ ექნება მინიმუმ 15 ლაიქი ბოლო ნაწილს, ნუ მერეც ვიტყვი, აუცილებლად დავიწყებთ შემდეგ სეზონს. ეს იყო პირველი სეზონი, ეს არის პირველი სეზონი უფრო სწორად და დავიწყებთ მეორე სეზონს. კარგი, დაგემშვიდობებით, აბა ხო? სწავლაში ჯიგერებო. მაგრად იყავით, კაროჩე, უნდა დაგლოცოთ ერთი და ბაი რა. იმენა ბაი!